ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ წინუბანში გიგაშვილების ორსულიანი ოჯახი უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. მათი ძველი სახლი თითქმის საუკუნეს ითვლის. დაბზარულია კედლები, გამოცვლილი აქვს საძირკველი და დაზიანებულია სახურავი. სახლი წამოვიდა და მეგრა მამო ფული არ მაქვს, სიღარიბეში ვარ, რომ შევიტან ავაშენო. 80 წლის ჟენია ბერძენიძე ავარიულ სახლში 45 წლის შვილთან ერთად ცხოვრობს. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ კედლებს პირველი ბზარი 20 წლის წინ შეამჩნია. სახლს უკნიდან მიწა აწვება. არსებობს საშიშროება კედელი ჩამოიშალოს და ქვეშ ვინმე მოიყოლოს. ოთახში შესვლა განსაკუთრებით მაშინაა საშიში, როცა სოფელში ძლიერად წვიმს. დიდი წვიმები რო არის, გარეთ გავდივართ ხოლმე, მერე შემოვდივართ. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ არც საქონელი და არც შინაური ფრინველი ჰყავთ. საქონელი სადგომი, სადაც ძროხებს ინახავდა, 5 წლის წინ დაინგრა. მის ასაშენებლად კი თანხა არ აქვთ. რკინის საწოლები და ძველი ჭურჭლის გარდა გიგაშვილებს სხვა არაფერი აბადიათ. ოჯახის დიასახლისი ამბობს, რომ მათი ყოველდღიური საკვები კარტოფილია. ბევრი ვალების გამო მაღაზიაში პროდუქტს ნისიათ აღარ აძლევენ. ერთადერთი ნივთი, რომელიც ჟენია ბებოს მძიმე ფიქრებისგან დროებით ათავისუფლებს, მეზობლისგან ნათხოვარი შავ-თეთრი ტელევიზორია, თუმცა მასაც მალე წაართმევენ, რადგან მეზობელი სოფელში ბრუნდება. მოდიან ამობენ, რატო არ გეხმარებიან, რატო არ მთელი სოფელი ჩეჩი. შეზავით გაჭირებული არავინ არ არის ამ სოფელშიო. რა ვიცი მე როგორ გამიჭირდა ცხოვრება, იარა. მიუხედავად გიგაშვილების ასეთი გაჭირვებისა, სოციალური მომსახურების სააგენტო სამცხე-ჯავახეთის სოციალური მომსახურების ცენტრში ამბობენ, რომ ოჯახ სოციალური დახმარება სავარაუდოდ არ დაენიშნება. მიზეზი ის მსხვილფეხა საქონელია, რომელიც დეკლარაციაში ამითითებული, თუმცა ჟენია ბერძენიშვილი ამბობს, რომ მას საქონელი აღარ ჰყავს. ეს ოჯახი აუცილებლად გადამოწუდა წლის ბოლომდე, ეს პირველი ძველი დეკლარაცია შევსებულია ძველი მეთოდოლოგიით, ახალი მეთოდოლოგიით ჯერად გადამოწმებულა და აუცილებლად გადამოწუნდება. მაგრამ საქმე იმაშია, რომ თუ ძროხა არ აყავს, ესე იგი გაყიდა. თუ გაყიდა, ოჯახში შემოსავალი შემოვიდა, ხო? ეს შემოსავალი დაფიქსირდება დეკლარაციაში, გესმით? ისე რომ მე დიდ ცვლილებას ახალი მეთოდოლოგიით გადამოწუნებისას არ ველოდები. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გიგაშვილების გაჭირვების შესახებ იციან. ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის ნოდარ ბალახაშვილის განმარტებით, მუნიციპალიტეტი ოჯახს დაახლოებით 300 ლარის ცემენტით დაეხმარება. ჩვენი თანამშრომლები გავიდნენ, შეამოწმეს დაზიანების ხარისხი და ოჯახი, რადგანაც არის სოციალურად დაუცველი და აქვს 92000 ქულა, ეს კიდე 100000-ზე ნაკლებია. ესე იგი ნიშნავს, რომ დავეხმარებით და დავეხმარებით, როგორც ახლა მომაწოდეს, ცემენტით. როდის გადასცემენ დაპირებულ ცემენტს და შეძლებენ თუ არა გიგაშვილები რამდენიმე ტომარა ცემენტით სახლის შეკეთებას, ძნელი სათქმელია. სავარაუდოდ ოჯახს შიშით ცხოვრება ჯერ კიდევ დიდხანს მოუწევს.